თავარი ველი, სადაც ეს ბრძოლა მიდის, არის რუსთაველი. აი შინაურები ვიღაცები ლაპარაკი რომ კაი რა გინდა რა. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ეგეთი ის არის რომ თუნდაც ეს ამბავი რომ მოხდა, ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც სიტყვაზე ნათესავი იყო, მეგობარი იყო, პროსტ არ გამოჩენია. ძალიან დიდი მადლობა ღმერთს, რომ ზუსტად ვიცი ვინ არის. ვღადაობდით ხოლმე, რომ იმედზე გადიოდა ვინ არისო რა და აქ გადის ვინ არის. აქ იგებს ზუსტად ვინ არის რა. ბევრ ადამიანს, რომელსაც აშინებენ და ეშინიათ, აქვს გარკვეული სინდისის ქენჯნა, რომ ვერ მოდიან შიშის გამო. ამიტომ მათ თავზეც გარკვეულ დამოკლეს מחვილად არის ეს პროტესტი. მათაც მაგალითად არ შეუძლიათ მოსვლა და დისკომფორტს უქმნის, რო აქ ხალხი დგას. და ცდილობენ ოღონდ ეს არ იყოს, რომ მათაც ეს მოეხსნათ. თან ხო მუშაობ, მაგრამ თან ამ ამბებს იგებ, უცებ ამოხდება რაღაცა კობახიძემ ეს კანონი მიიღო, გააუქმა, გამოხატვის თავისუფლება კანონი. კობახიძე კრძალავს პარტიებს. კობახიძემ კიდე ერთი კანონი მოარგო ბაჩიაშვილს და ბუმ. სამსახურიდან გამოდიხარ უკვე გახევებული და აი თითქოს რაღაცა თავზე გადევს მძიმედ. აი მაგ ფონზე აქ მოსვლა არის განტვირთვა რა. რაღაც რეალიტი შოუში ვარ თან ახლა მგონი.